Your eyes can see. Soft and warm. She'll touch my face. A bed of straw. Again, მეორე იოსებ კანცელაძე, ნოტკურის ხელმძღვანელი, უკვე მესამე წელია. დღეს იმართება ჩვენი კლუბის მიერ ორგანიზებული აქტივობა დიდი თამაში, რომელიც განკუთვნილია ადგილობრივი მოსახლეობისათვის. დიდი თამაში ეს არის ეკოლოგიურ შემეცნებით სპორტული აქტივობა, რომელიც არის საკმაოდ სახალისო და ამავდროულად შედეგიანი, რადგან ამაღლებს მოსახლეობის ძირითადად ახალგაზრდების ეკოლოგიურ შემეცნების დონეს, ამავდროულად გარკვეულწილად სუფთავდება გარემო თამაში ჩადებული აქტივობებით, რაც თავარია ხალისობენ ახალგაზრდებს. ერთობიან გვაქვს გამადებულების სპეციალურად დამზადებული სიგელები და ასევე გარკვეული სიმბოლური საჩუქრები. ფიქრო გუთმაყოფილები არ იქნება. რა ხდებოდა? ეხლა დიდი თამაში არის, მეორე თამაში და ეხლა ქალაქში იქნება, ნახოთ როგორი იქნება. ეხლა ხდება სიკას დიდი თამაში იმართება ქალაქ რუსთავში. სიკასთან სიკას სათავო ოფისიდან პოლიციამდე აი ამ ტერიტორიაზე იქნება 7 პუნქტი და ჩვენ და შევასრულოთ ეს.